Ես իտալիել պոտոգրաբզ է դա սակմաոց նոբիլմ թամսլոլզ է վիտորիո սելազ է մոգի խոյապիտ, ռոմ էլ մաց մեծրամետ է սաղուկունիս բոլոսկ են կատ սակարտոլոշի իմոգսահուրա սամջեր դա առաջյով լեպրիվի իմոգզավորապ իրոլատիկո մարդո ես արիս Ուպրոստորը տեսարիս, ռոտեսաս ման պիրվելատի իմոգզավորը սակարտելոշի, ատասուասոտ խմոզդած խրացելս, դա ռոտեսաս մաս միսի մեգովրեբի աղթնեն թան, թամսրոլ է բիարյան եսենի, մագրամ իսպ առալելուրատ աղբեջ դիլիա, սվանուրի սոպլեբի, պեիզաժեբի, էտնոգրապիա, ոջախեբի, ոջախեբիս խոպադած խովրեբա, խոպիերեբա զոգադատ, նախետ այս սոպելի արիս ուշգուլի։ Մի ուղետավատ միսարով ամդենից էլի գավիդալ ամի Ուժգուլի ասե գամոյի ուրեմա կոշկևի, իծուլեմա զոգ ջերդ արի մագալիթատրով չամոյին գրաղաց կոշկի, մարգամ շերի աղատ գինես, մարգամ թլիանովաշի թիտքմիս ուծուլելի ասավուկուն է նախևրիս շեմտեք։ Վիտորիո Սելաս ուշևրեմիտ գես Սակարտոլոս էրովնուլ արկյուշի ինախևա։ Մինդա գանախոտ ռամդենի մե պոտո, այս արիս սոպելի հադիշի։ Արույսի թկենակ նամգոպի խարդ թուարա, մագրամ մեն նամգոպի վար, դա զուստ ատ ախլ ամծ ամծ ասերոտ ճավի դետ դա գադավի գոտ էս պոտո, զուստ ատ ասետ գամոսախուլեպաս մի վիղեպտ։ Ակ ռատքմա ունդա էրդի օրի կոշկի արես, ասերոտ Մոգլետ, ես եգի ռոշևադարոտ ատասրված ոտխմուզա թեքսումեց էլս գրադաղեպուլի դա ախլանդելի, թիտքիտ գանցխովեպա արգեքնեպա։ Ես արիս մծ էրվալի լահիլի, դա դադեշկելի, խո, ես արիս լահիլի, դա դադեշկելի անեպիս սախլի, սագարեուլով ես էտի սախլի չանսայակ, ես պոտոց ատասրված, ոտխմոզդա ատսելս արիս գադաղեպուլի, ռոտեսաց վիտորիո Սելա, մուկ է մեորետի մոգզավորա, դա մոմդևնո պոտո ես արիս խեբի դա բավշվեմի, մաշին գադաղեմուլի պոտոյպի, նախի բավշվեմի ռոգորի բետնի երեմի արյան ամ պոտոս է։ Ես պոտոց ատասրված ոտխմոզդա ատսել սարիս գադաղեմուլի, ոտ ես ասման մեորետի մոգզա ուպրոստորետ, այամ սամի մոգզավորով բիստրոս ման դալաշկրա ոտձդած է մետիմ ծերվալի կավկասի աշի։ Մատ գան ոտցիկի պիրվել մա դալաշկրան ու մանամդի արիխով վիլմ եմ թամսուրելի նամգոպի ամ ծերվալեպ մրավալի մոնացեմի գասորդա գեոգրապիիս Եվրոպուլ ակադեմիուր
გამოცემებში აი ამ ვიტორიო სელას გადაღებული ფოტოების მიხედვით. ახლა კი მინდა გაჩინოთ კიდევ რამდენიმე ფოტო, მაგრამ ძალიან განსაკუთრებულად დააკვირდეთ პორტრეტებს, ანუ ფოტოებზე სახეს განსაკუთრებით, კი. ეს ამ ფოტოს ქვია ახალგაზრდა დედა რაჭაშია გადაღებული სოფელი ხები, ახალგაზრდა დედა სახლის ზღურბლზე 1890 წელია. ნახეთ როგორი ფოტო არის. Თლიანობაში ხო კომპოზიციურად მარტო პორტრეტი არ არის გადაღებული, მაგრამ სახის გამომეტყველებას და ემოციურ ნაწილს იღებს ძალიან კარგად. ახლა ნახოთ მეორე ფოტო, ეს გახლავთ დადეშკელიანების ოჯახი, სოფელი მაზერი, თავადი დადეშკელიანების ოჯახი, რომელიც ასევე 1890 წელს არის გადაღებული. განსაკუთრებით მინდა ქალის პორტრეტის სახეებს დააკვირდეთ. ნახოთ შემდეგი ფოტო, ამ ფოტოს უკვე ქვია სვანური ოჯახი. ესე სვანეთშია გადაღებული, როდესაც მან დაიწყო, ასე ვთქვათ, აი ადამიანის ფოტოების გადაღება დაიწყო, ანუ ოჯახის წევრებს უღებს, გარდა იმისა, რომ ყოფიერება, ლოკაცია და ადგილებია გადაღებული და კოშკები მოწონს ძალიან, მაგრამ აი ადამიანის პორტრეტებზე იმუშავა ძალიან კარგად. ახლა რატომ გითხარით, რომ უნდა დაკვირვებოდით ქალის სახეებს? სვანი ქალის უნიკალური ფოტოებისთვის რუსეთის იმპერატორმა ნიკოლოს მეორემ ვიტორიო სელას წმინდა ანას ორდენი გადასცა. ამ პორტრეტებისთვის, აი განსაკუთრებით პირველი ფოტო იყო აღნიშნული, მოდი დავაბრუნოთ პირველ ფოტოზე, როდესაც დედა ჩანს ზღურბლთან, აი ეს ფოტო, აი ამ ფოტოზე გაგიჟდა მაშინ საიმპერატორო კარი და სწორედ აი ამ ერთ-ერთი ფოტო, რომელიც აი ამ ის გამო ჯილდო მიიღო, სწორედ ეს ფოტოც იყო. წავიდეთ შემდეგ ფოტოზე. ვიტორიო სელამ გამოფენა მოაწყო და როგორც მაშინდელი პრესა წერს, სრულიად შეშალა დამთვალიერებელი, რომელიც ამ გამოფენაზე მოვიდა, მაგრამ განსაკუთრებით აღფრთოვანებული დარჩნენ სვანური ყოფიერებით, კოშკებით, დასახლებით და ასე შემდეგ. და მაშინ ლონდონის სამეფო გეოგრაფიულმა საზოგადოებამ ვიტორიო სელა მერჩისონის ჯილდოთი დააჯილდოვა. როგორც უკვე გითხარით, ეს არის ვიტორიო სელა, როდესაც ისვენებს და როგორც უკვე გითხარით, ეროვნულ არქივს მისი ფოტოები 1893 წელს მთარგმნელმა რეჟისორმა და წიგნობარმა, ასე ვთქვათ, რეზო თაბუკაშვილმა გადმოსა ეროვნულ არქივს და ეს მასალა მას ხელში ჩაუვარდა, როდესაც ის იყო იტალიაში წასული ოპერატორ იურა ბარამიძესთან ერთად დოკუმენტური ფილმების სერიის გადასაღებად. და სწორედ როდესაც იყლევდა ქართულ ყვალს რეზო თაბუკაშვილი, მიაკვლია სელას აი ამ ფოტოებს. და ბუნებრივია, როდესაც ის გადაღებები დაასრულა, ითხოვა და ჩამოიტანა საქართველოში და რეალურად ძალიან დიდი საქმე გააკეთა ამითი, რომ ქართველებს გაგვასნო ფოტოგრაფი, რომელიც საქართველოზე იყო შეყვარებული. თეთნულდი მინდა გაჩვენოთ ფოტოზე, ასე გამოიყურებოდა, როგორი ფოტოა, რამდენი თეთნულდი გინახავთ, ხო, რამდენი თეთნულდის ფოტო გინახავთ, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი ალბათ საუკეთესო მათ შორის და სწორედ აი ამ ფოტომ საკმაოდ დიდი აღიარება მოუტანა სელას და რა თქმა უნდა დიდი იყო პოპულარიზაცია საქართველოსი და სვანეთში და აი ამ ფოტოების მას შემდეგ რაც გამოფენები გამართებოდა ხოლმე, საქართველოს ეტყობოდა, რომ ახალ-ახალი სტუმრები ჩამოდიოდნენ, ანუ ვიღაცა აი თანამედროვე ტერმინოლოგიით რომ ვთქვან, რომ საქართველოს პიარი რომ ტურისტები მოვიზიდოთ, დაახლოებით ასეთი მიქსია ჰქონდა ვიტორიოს. რა თქმა უნდა, პოპულარიზაციაში ვიტორიოს ძალიან დიდი წვლილი აქვს შეტანილი. ვიტორიო სელას ფოტოები ცნობილია განსაკუთრებით იმითაც, რომ ის ფოტოებს საკუთარი გამოგონილი ქიმიური პროცესებით ბეჭდავდა, რაც საკმაოდ დიდ მხატვრულ გამოსახულობას იწვევდა. ანუ თვითონ თავისი მეთოდი გამოიგონა, როგორ უნდა გაემსგავნებინა ფოტოფირები შემდეგ, რითაც ძალიან ახლოვდებოდა ორიგინალურ გამოსახულებას ამ ფოტოფირზე. სელას დიდი დამსახურებაა ის, რომ 19 საუკუნის ბოლოს ევროპელები საქართველოს უცხო ეგზოტიკურ ყოფას ადათებს, ეთნოგრაფიულ ტიპაჟებს და მაღალმთიან საქართველოს ბუნებას ეცნობიან და აუცილებლად რეზო თაბუკაშვილის დამსახურება განსაკუთრებით უნდა აღვნიშნოთ იმაში, რომ მან მიაწოდა და ჩამოიტანა საქართველოში ვიტორიო სელას ბიოგრაფია თავისთავად და ის ფოტოები, რომელიც ის დღეს უკვე ეროვნულ არქივში არის დაცული. ახალი
ძალიან დიდი მადლობა გოდერძი, მართლა უნიკალური ფოტოები იყო, განსაკუთრებით ეს ფოტო მართლა გავოცდი და ვეთანხმები იმას, რომ გადის დრო, შეიძლება ბევრი ფოტო გადავუღო, მაგრამ ეს ძველი ფოტოები მაინც უნარჩუნებს ხო ისტორიას ჩვენს ქვეყანას. და ის, რომ ამხელა რეალურად ამხელად ტურისტული წარმატება გვაქვს დღეს 21 საუკუნეში, გეთანხმები გოდერძი იმაში, რომ ეს ყველაფერი მოდის ოდითგანვე, იმიტომ რომ ჩვენ გარდა იმისა, რომ თქვა ცელა ცდილობდა, რომ პოპულარიზაცია გაეწია ჩვენი ქვეყნისთვის, დამირწმუნებით ალბათ, რომ უწყობს ჩვენ ქვეყანას ისედაც ბუნებრივი მოცემულობა ხელს, როგორიც არის ბუნება და ასე შემდეგ, ხომ, მთები, ბარი და ასე შემდეგ. ძალიან ბევრმა გოდერძი, ვიცი ის თქვა მინდა, აი შენ ახსენე, რომ ხელი შეუწყო პოპულარიზაციას იმ რიოჩი, ხო, პიარს, ხა იმ არსებობდა ეს ტერმინი მაშინ, მაგრამ რამდენი მოგზაური ჩამოდიოდა საქართველოში და ხო წარმოგიდგენიათ, რამდენი ფოტოა ისეთი წაღებული და უნიკალური, რომელიც ჩვენ არ ვიცით. კი, ამის თქმა მინდოდა, ეს არის ერთი, რომ არ ვიცით რამდენი ფოტო, ასეთი ფოტო რაღაც არქივებში ინახება და ასე შემდეგ, მაგრამ რამდენი ტურისტი უცხოელი ჩამოვიდა, ფოტოგრაფი, რომელმაც ფოტო გადაიღო, მაგრამ ასეთი არც ერთმა. ხო, ნუ ახლა პროფესიონალიზმი, ხო, და იმდენად რომ მარტო თვითონ კი არ თქვა, რომ აი ჩემი გადაღებული ფოტო, ეს სამეფო საზოგადოებამ თქვა და იმპერატორებმა ჯილდოები გადასცეს და განსაკუთრებით მე მომწონს ის მომენტი, როდესაც ქალები პორტრეტი აქვს ძალიან მაგრა გადაღებული. ის ზღურბლზე მართლა ძალიან საინტერესოა. დიდი მადლობა გოდერძის, შესულდა 10 საათი. ამბობთ.